მე ვარ ნასტასია გოგიძე 8 წელს ბაჭუნგიდან ვსწავლობ სკოლაში. პატარობიდან დავდიოდი მე ბალეტზე, ბალეტიდან გამოვედი მე შოუტი კამერჩში. ორივე მომწონს, მაგრამ უფრო მომწონს მე ბალეტი. ჩვენ ოჯახმა გადავწყვიტეთ დიდი სახლი აგუშენებინა. მაგრამ ჯერ ჩვენ ბინაში ვცხოვრობთ, სანამ ამ სახლს აღარშენებთ ბინაში ვიცხოვრობთ და როცა დიდი სახლი გვექნება, მე მაშინ მოვიყვანთ სახლს. მინდა მოვიყვანო თეთრი ძაღლი და სახელად დავარქვა ბუბუ. ჯადოს ვიდოხი მომქონდა, მას გავხდეთ სულთანს და ბუმებას მთელ სოფლიოში და საქართველოში. მეგობრობა ნიშნავს, აი მეგობრები ერთმანეთს ვერ შევდებიან და კიდევ ტრიპა მიმწვევს მაგას. მინდა სამგზავრო წავდე თურქეთში. მამიკო მითხრა, როცა წამოიზრდებია და რიგი გახდებია, სადაც კიდე ეგ წაიყვა. მე ბევრი ფული რომ მქონდა, გავშეცხეთ უნდა თინას უყიდი, როგორც ბეკლეონებს არა საქსელფენად დეკლარავს უყიდი და ბეკლეონებს გარდა ბევრი რამ. გამოვიდოდი ძიძა ბავშვებს მოვილიდი წიგნებს წავაკითხებდი და ვაძინებდი და კიდევ მინდა გამოვიდანა ყველაფრის მოსწავლებელი. მე პროგრამა ამას გავხარო და შეიძლება მე სულამაზის კონკურსში მივიღო მონაწილეობა და გამომარჯვებული. ძალიან დამყავდა პროგრამა და ეს არის ჩემი დიდი ოცნება. მე საქართველოს მოყვარე რომ ვარ, კულტურა და ძალიან ძველი მეგობრები. თუ მოგწონთ, ჩემი ვიდეო გამოიწერეთ, ჩვეული თაობის სახით.